იმიტაციის თამაში ოსკარის 8 ნომინაციაზე წარდგენილი დრამაა. ალან ტურინგმა, რომლის შესახებაც მსოფლიო მხოლოდ რამდენიმე წლის წინ შეიტყო, მეორე მსოფლიო ომის ბედი შეცვალა. მან შექმნა პირველი კომპიუტერი, რომლის წყალობითაც მსოფლიოში ურთულესი ენიგმა ამოხსნა. იმიტაციის თამაში უახლესი ფილმია, რომელიც სწორედ ალან ტურინგის ცხოვრების შესახებ გესაუბრებათ. ფილმი კინოთეატრ ამირანში ამკვირიდან გამოდის. ფილმის შესახებ კი ჩვენს გადაცემაში მისი შემოქმედებითი გუნდი გესაუბრებათ. What did it really do during the war? Welcome to a new machine to break every German message. Instantly. It's impossible. Let me try and we'll know for sure. Sanam Benedict Cumberbatchi, Warner Brothers-ის ახალ პროექტს შევერთებოდა ალან ტურინგის როლის შესრულება ლეონარდო დიკაპრიოს სურდა. თუმცა Warner Brothers-თან შეთანხმება ვერ შედგა და როლიც შერლოკის როლით ცნობილმა Benedict Cumberbatch-მა მიიღო. დევიდ იეცისა და რონ ჰოვარდის რეჟისორის ამპლუაში განხილვის შემდეგ კი ფილმის გადასაღებად მორტენ ტილდუმი მიიწვიეს. იმიტაციის თამაში ისტორიული თრილერია, რომელიც ბიოგრაფიული წიგნის ალან ტურინგი ენიგმას მიხედვით შეიქმნა. ალან ტურინგი ბრიტანელი კრიპტოგრაფი და მათემატიკოსი იყო, რომლის მისიაც მეორე მსოფლიო ომის დროს ენიგმას კოდის გაშიფრვა იყო. ალან ტურინგი იყო მეცნიერი, რომელმაც პირველი კომპიუტერი შექმნა. სწორედ მისი წყალობით ამოხსნა ალან ტურინგმა ისტორიაში ურთულესი ენიგმა. საიდუმლო სამსახურები ტურინგის მექანიკურ გამოგონებას ეჭვის თვალით უყურებდნენ. არავის სჯეროდა, რომ ტურინგი დაშიფრულ კოდს ამოხსნიდა. თუმცა ტურინგმა ომის ისტორია შეცვალა და გამარჯვებაში დიდი როლიც ითამაშა. ტურინგის სახელი მსოფლიოსთვის მხოლოდ რამდენიმე წლის წინ გახდა ცნობილი, რადგანაც არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის გამო მუდმივად იდევნებოდა და არც მისი ღვაწლის შესახებ უსაუბრია ვინმეს. თავად ბენედიქტ კამბერბაჩი ამბობს, რომ იმიტაციის თამაში სიყვარულის ამბავია, მამაკაცის ისტორია, რომელსაც სიყვარული აუკრძალეს. სწორედ ამ ფაქტმა მიიყვანა ალან ტურინგი თვითმკვლელობამდე. ფილმში ალან ტურინგის ცხოვრების სამი ეტაპია: სკოლა, სადაც გენიოს მუდამ ჩაგრავდნენ და სადაც ის კრიპტოგრაფიამ გაიტაცა, მისი მუშაობა ენიგმას ამოსახსნელად და მისი ცხოვრების ბოლო წლები. 2009 წელს ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ოფიციალური განცხადება გააკეთა და ალან ტურინგს საჯაროდ მოუხადა ბოდიში, იმისთვის თუ როგორ მოექცა ბრიტანეთი მას. დედოფალმა ელიზაბეთ მეორემ კი მას სიკვდილის შემდეგი მოწყალება უბოძა. ალან ტურინგმა 1994 წელს 41 წლის ასაკში დაასრულა ცხოვრება. მორტენ ტილდუმის ფილმი ოსკარის 8 ნომინაციაზეა წარდგენილი. მუსიკა იმიტაციის თამაშისთვის ალექსანდრ დესპლამ დაწერა. კომპოზიტორი წელს ოსკარის ნომინანტია. საუნდტრეკები კი ფილმისთვის ლონდონის სიმფონიურმა ორკესტრმა ები როუდ სტუდიოში ჩაწერა. ფილმის სცენარი ძალიან გავს გამოცანას. მაინტერესებს, როგორი იყო მისი შექმნის პროცესი. ფილმში კარგად ხედავთ, თუ როგორ უყვარდა მთავარ პერსონაჟს ალან ტურინგს გამოცანები. კროსვორდები, დაშიფრული კოდები, გონებრივი თამაშები. ეს მისი ცხოვრების მამოძრავებელი ძალა იყო და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ ფილმიც ფაზლივით აგვეწყო. სათაურიც აქედან გამომდინარეობს: იმიტაციის თამაში. ჩვენ ალან ტურინგის ცხოვრების სამი პერიოდი ავიღეთ. ყველა ეს მოვლენა ფილმში ისე იკვეთება, რომ ალანის ტიპაჟზე კარგ წარმოდგენას გვაძლევს. კარგად გვაჩვენებს მის გადაცებას კრიპტოგრაფიით. ცხოვრების ეს სამი პერიოდი ერთგვარ თავსატეხს ქმნის. ისინი სწორად უნდა ააწყო, ალანის ცხოვრების შესახებ წარმოდგენა შეგექმნათ. ფილმში ალანი ცდილობს ამოხსნას ამოცანა, მაყურებელიც პარალელურ რეჟიმში ცდილობს ალანის ცხოვრების ამოცანის ამოხსნას. ალან ტურინგზე ფილმის გადაღება ამ დარბაზში შეკრებილი თითოეული ადამიანის ოცნება იყო. საბედნიეროდ ახლა დარბაზში სწორედ ჩვენ შევხვდეთ და სწორედ ჩვენ შევძელით ამ პროექტის ფილმად ქცევა. როდესაც გრემ მურმა სცენარი შექმნა, ის ჰოლივუდის ეგრეთ წოდებულ შავ სიაში, ანუ ყველაზე მოთხოვნადი სცენარების ჩამონათვალში მოხვდა. დაინტერესება ძალიან დიდი იყო. უამრავი ადამიანი გვეხმარებოდა, რომ იმიტაციის თამაშისთვის შესაბამისი ფინანსები მოგვეძიებინა. ჩვენ გვსურდა გვეპოვა ისეთი პარტნიორი, რომელსაც პროექტისადმი ისეთივე კრეატიული შეხედულება ექნებოდა, როგორც ჩვენ. ვეძებდით ადამიანების ჯგუფს, რომელსაც ისეთივე ვნებით სურდა ამ პროექტის ეკრანებზე გაცოცხლება, როგორც ჩვენ. ამ დროს შევხვდით თედის. ძალიან გამიმართლა, რომ ამ ადამიანებს შევხვდით. ჩვენ ერთი ხედვა გვაერთიანებს. იმიტაციის თამაში არის იმ ტიპის ფილმი, რომლის გადაღებაზეც ყოველთვის ვოცნებობდი. მთავარი ამოცანა იყო ალან ტურინგის მემკვიდრეობის დაცვა და ისტორიის ზუსტად გაცოცხლება. ჩვენ ამერიკელები ვართ, მაგრამ გსურდა, რომ რეჟისორი ბრიტანელი ყოფილიყო. ჩემი აზრით, ინგლისელი რეჟისორის კინოესთეტიკა ფილმს მეტ მომხიბვლელობას შეძენდა. თუმცა აღმოჩნდა, რომ შევხვდით ამ გიშ სკანდინავიელ რეჟისორს, სახელად მორტენ ტილდუმს.
ძალიან მიყვარს ისტორია და თვლიდი რომ კარგადაც ვიცოდი. სცენარისტა კითხვის შემდეგ კი ნამდვილად შოკში ვიყავი იმისგან თუ რამდენი რამ არ მცოდნია. ძალიან საწმენია ეს ფაქტი რომ ალან ტურინგის შესახებ არ გვასწავლიან სკოლებში. სამწუხაროა რომ ის შესახებ ვერ მარიცის. ძალიან დამაინტერესა ამ ადამიანის პიროვნებამ და მოღვაწეობამ. ჩემთვის ეს ფილმი არის აღნიშვნა თუ რას ნიშნავს იყო განსხვავებული. ამ ადამიანმა შეძლო გასაოცარი რამეების გაკეთება. ჩემი აზრით კი ამის მიზეზი მისი არასტანდარტულობაა, თავისუფალი აზროვნება. ის არ იყო ჩვეულებრივი, რიგითი ადამიანი. ჩემთვის ამ ფილმის გადაღება დიდი პასუხისმგებლობა იყო. როდესაც იღებ ბრიტანულ ისტორიულ ფილმს, კადრს მიღმა ვერაფერს დატოვებ. ყველაფერი ძალიან უცფელი უნდა იყოს. აქ არ არის საფეთქების სცენები, ამიტომ თითოეული სცენა, თითოეული დიალოგი ძალიან დინამიკური და საინტერესო უნდა იყოს. საბედნიეროდ დიალოგების გათამაშება მე არ დამჭირდა. ცდილობდა ყოველ შემთხვევაში და ეს სახალისო იყო. ფოტოშორის ბევრჯერ გავითამაშე. მე და გრემმა სცენის დასამუშავებლად ერთად დიდი დრო გავატარეთ და იმისთვის რომ სცენარი მაქსიმალურად დაგვეხვეწა, უამრავ ჯერ გავასახიერე პერსონაჟი. მხოლოდ ჩვენ ორნი ვიყავით და მე ძირითადად კირას ნაწილს ვთამაშობდი. მორტენი ყოველთვის ბენედიქტის ნაწილს ასრულებდა. ძალიან მიხარია რომ ამ სცენების არანაირი ვიდეო ან აუდიო ჩანაწერი არ არსებობს. ეს იქნებოდა ყველაზე საშინელი რამ, რაც კი ოდესმე გინახავთ. კირა და ბენედიქტ, ალან ტურინგის ისტორია ნაცნობი იყო თქვენთვის, თუ ბრიტანეთშიც არა ეს ამბავი ცნობილი. პირველად ალანის შესახებ თუ არ ვცდები 2009 წელს შევიტყვე, როდესაც ინგლისში მედია აქტიურად წერდა მასზე და ბოდიშს უხდიდნენ მომხდარის გამო. მახსოვს, კითხულობდი გაზეთ გარდიანს და სრული შოკი მქონდა, რადგანაც ალანზე მანამდე არაფერი მსმენოდა. მიყვარს ისტორია და ამ პერიოდზეც ბევრი მაქვს საკითხული, მაგრამ კონკრეტულად ალან ტურინგზე არაფერი ვიცოდი, რა გააკეთა მან და როგორ მოუწოდნენ. მახსოვს ამ თემაზე ჩემს აგენცაც ვესაუბრებოდი, რომელთანაც ლანჩზე მქონდა შეხვედრა და მან ჩემზე მეტი იცოდა კოდის გატეხვის შესახებ, რადგანაც თავად ამ ფაქტზე თეატრალური დადგმა და სატელევიზიო ფილმიც არსებობს. რამდენიმე წლის შემდეგ კი ჩემმა აგენტმა მითხრა: გახსოვს ალან ტურინგზე რო ვსაუბრობდით? მასზე ფილმს იღებენ და შენ როლს გთავაზობენო. სანამ სცენარს წავიკითხავდი, მანამდე დავთანხმდი ამ როლს, რადგანაც ძალიან მინდოდა ამ ყველაფრის ნაწილი ვყოფილიყავი. და თან სცენარის კარგი აღმოჩნდა. საბედნიეროდ. კოდის გატეხვის შესახებ ტელევიზიიდან შევიტყვე ძალიან დიდი ხნის წინ. ალან ტურინგის ისტორია მართლაც გასაოცარია და ერთ-ერთი პირველი მიზეზი, რატომაც მინდოდა ამ ფილმის ნაწილი ვყოფილიყავი, იყო ის, თუ რა ცოტა ვიცოდი ამ ადამიანის შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ სპექტაკლიც მაქვს ნანახი და ამ დადგმაზე ბუნდოვანი მოგონებებიც მქონდა. ძალიან სამწუხარო სცენაა, როდესაც ფილმის ფინალში ხედავ კაცს, რომელსაც სამშობლომ უღალატა. სამშობლომ, რომელიც მან გადაარჩინა. ალანი თავისი არატრადიციული სექსუალური ორიენტაციის გამო დაისაჯა. ამ ფაქტმა ჩემში პროტესტი გაზარდა. რატომ არ ვიცოდით ამ ადამიანის შესახებ? რატომ არ არის მისი გამოსახულება ბანკნოტებზე ნიუტონთან და დარვინთან ერთად? რატომ არ არის ის ისტორიის წიგნებში? ის ნამდვილი გმირი იყო. მან ხელოვნურ ინტელექტს სხვა მასშტაბები შეძინა. ის თავად არ იყო დაინტერესებული საკუთარი თავი დაეწინაურებინა. კარიერა შეექმნა. შეეძლო უამრავი ჯილდო მიეღო და ალგორითმებს დაწერდა. საკუთარი თავის პოპულარიზაციით შეეძლო ტექნოლოგიური პროგრესი დაეჩქარებინა. მას არ ქონია ბრწყინვალების წუთები, რომელიც მას დიდი მეცნიერების გვერდით დააყენებდა. ძალიან ბევრი მიზეზი იყო, რატომაც მინდოდა ამ ფილმში თამაში. პირველ რიგში სამართლიანობის აღდგენა და ალან ტურინგის მემკვიდრეობის მსოფლიოსთვის გაცნობა იყო. სწორედ ეს ჩანაფიქრიდებს გასაოცარ სცენარში, რომელიც გრემმა შექმნა. Star Trek-ზე მუშაობდი, როდესაც იმიტაციის თამაში წავიკითხე. JJ აბრაამსმა დაგვასვენა, ანუ სცენარის კითხვის დღეს მე არ ვიყავი სუპერ დაპროგრამებული გალაქტიკური სოციოპათი. წავიკითხე სცენარი და რამდენიმე საათით გადასაღები მოედნიდან გონებრივად სამშობლოში, ბრიტანეთში დავბრუნდი. ენიგმას გადაჭრის მომენტი იმდენად ლამაზად არის აღწერილი, რომ მაშინვე წარმოვიდგინე სცენა. სცენარის მიხედვით, ალანთან პირველი გაცნობა კი ისეთი უცერემონიოა: ეს პერსონაჟი ძალიან მკაცრი, უცნაური და ამავდროულად თავისი სიმკაცრით და პირდაპირობით ცოტა სასაცილოცაა. ალანს არ ეშინია იმის, რომ არავის მოეწონება, რაც მართლაც ცოტა სახალისოა, თუმცა მაშინვე ხვდები მის გენიალურობას. დაძგავსება უნდა ყოფილიყო მასთან. თუ გქონდათ რაიმე მასალა ან როგორ საუბრობდა? არ არსებობს არანაირი მასალა, არც აუდიო, არც ვიდეო, არის მხოლოდ ფოტოები, კადრები, სადაც ვხედავთ როგორ მუშაობს ან დარბის. მას გასაოცარი გონება ჰქონდა, გამორჩეული იყო ადამიანებთან მისი ურთიერთობაც. საუბრის განსაკუთრებული მანერა ჰქონდა. თვალებით კონტაქტი და გამორჩეული ფიზიკური აღნაგობა. როგორ ეჭირა კალამი? ამ ყველაფრის შესახებ ძალიან დეტალურად არის მოთხრობილი ზოგიერთ ბიოგრაფიულ წიგნში. ასევე შევხვდი იმ ადამიანებს, ვისაც პირადად ჰქონდათ მასთან შეხება. თუმცა ეს ყველაფერი მაინც გადმოცემით ვიცით და არ არსებობს პირველ წყარო, რომ მეტი შეგვეტყვო თუნდაც მის მანერებზე და ჩვევებზე.
ჩვენს პერსონაჟებს ძალიან ახლო მეგობრობა აკავშირებდათ. ჩემი აზრით, მას სწორი გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც ალანთან რომანტიკულ ურთიერთობას პარტნიორობა არჩია. ამ ადამიანთან მან შეძლო გონებრივი განვითარება, რისი საშუალებაც იმ პერიოდიდან გამომდინარე სხვა მამაკაცთან არ მიეცემოდა. მისთვის კი სწორედ გონებრივი ზრდა იყო მთავარი. და ეს დიალოგი ამ ორ ადამიანს შორის მართლა იყო. ალანმა თავის მეგობარ ქალს უთხრა, რომ არატრადიციული სექსუალური ორიენტაციისაა და მათი ქორწინება არ იქნებოდა სწორი ნაბიჯი. თუმცა მან დაიცვა ეს ურთიერთობა იმისთვის, რომ საერთო საქმე გაეგრძელებინათ. ეს გასაოცარია ჩვეულებრივ ურთიერთობაზე მეტი. თუმცა ალანი მიიჩნევდა, რომ ეს არაა სწორი და თავის მოტყუება იქნებოდა. იმიტაციის თამაში არის ისტორია სიყვარულზე, სადაც სექსუალურ ორიენტაციას მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის ისტორია კაცზე, რომელსაც არ შეუძლია უყვარდეს ვინც სურს, რადგან ეს აკრძალულია. მისი სიყვარული დასჯადი იქნებოდა. ეს დღეს ჩემთვის ძალიან უცხო ჟღერს, თუმცა ჯერ კიდევ ისეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, სადაც სექსუალური უმცირესობები მაინც აწყდებიან წინააღმდეგობებს და სტერეოტიპულ ცრუ შეხედულებებს. არსებობს ქვეყნები, სადაც მათ ძალიან ცუდად ექცევიან. ამ ქვეყნებში ცრუ შეხედულებები ჯერ კიდევ ვერ დაძლიეს. სამწუხაროდ ეს არ არის ისტორიის გაკვეთილი, ეს აწმყოა. დადიახ, იმიტაციის თამაში არის ისტორია კაცზე, რომელსაც არ ჰქონდა სიყვარულის უფლება. პირველი, რაც ამ ფილმით გვინდოდა მოგვეთხრო, არის თუ როგორ გატეხა მან კოდი, როგორ ამოხსნა ენიგმა, რომელზეც წლების განმავლობაში უშედეგოდ მუშაობდნენ. ალან ტურინგამდე ისტორიაში ასეთი რთული ენიგმა არავის გაუტეხავს, სიტყვების მეშვეობით, რომელიც შეტყობინებებში იყო დაშიფრული. ეს კრიპტოგრაფიის ისტორიაში ერთ-ერთი გასაოცარი მომენტია. ამ ფილმით გვინდოდა გვეჩვენებინა ალან ტურინგის გენიალურობა. ფილმი გაძლევს პრივილეგიას მოყვე რეალური ისტორია. ალანის ცხოვრება კი ნამდვილად იმსახურებდა ამ ისტორიის მსოფლიოსთვის გაცნობას. თუმცა ეს არ უნდა ყოფილიყო ისტორიის გაკვეთილი, არამედ მხიარული, საინტერესო და დაძაბული ფილმი, იმიტომ რომ მისი მემკვიდრეობა სწორედ ამას იმსახურებს. ეს ისტორიული ფილმია, მაგრამ რა პარალელებს გავავლებდი თანამედროვეობასთან და თქვენი აზრით, რას ისწავლიან ადამიანები იმიტაციის თამაშიდან? ჩემი პერსონაჟი არის ქალი, რომელმაც შეაღწია და საკუთარი ადგილი დაიმკვიდრა კაცების სამყაროში. ჯოანი ზუსტად იგივე საკეთებდა, რასაც დანარჩენი მამაკაცები, თუმცა მას მეათეც უხდიდნენ მამაკაცების ანაზღაურებასთან შედარებით. თუმცა ეს ნაწილი ფილმში არ შეგვიტანია. ფემინისტები დღეს სწორედ ამისთვის იბრძვიან, რომ ქალსაც და მამაკაცსაც ერთი და იგივე საქმის კეთება შეეძლოთ და ერთნაირი ანაზღაურება ქონდეთ. ბენედიქტმა უკვე თქვა და მეც ვეთანხმები, რომ ცრუ შეხედულებები არსად წასულა. ფილმი არის განსხვავებულობის მანიფესტი და პატივის მიგება. არ მგონია, რომ სიტუაციის გამოსასწორებლად მეტად შესაბამისი ფილმი არსებობდეს. So I don't think that you can have a more relevant story than that.